ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოში ვინმე ფიქრობს, რომ სისხლიან ნანგრევებზე მომავალი შეიძლება აიგოს. აქ სამი წლის წინ ააფეთქეს ქართულ ბიბლიად წოდებული ფილოსოფიური ტრაქტატი. ჩვენ წამოვიდით დავით აღმაშენებლის ძეგლიდან. ხელისუფალი, რომელიც ამ მემორიალს ააფეთქებს და დავით აღმაშენებლის ძეგლს გადაიტანს და გორში იფორთხებს, იგი არ შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტი იყოს და სამარცხვინოა ყველასათვის, ვინც აზროვნებს. აკეთ რაც გააკეთეთ, მე რა უნდა მოგიყვეთ, კაცო? აქ ხო გენიალური თელი უზარმაზარი იგივე ბერძენიშვილის აკეთებული ეს მემორიალი იდგა, რომელიც გამოხატავდა ქართულ ხალხის ომს, ბრძოლის უნარს, არა რომელიმე ომისადმი, მაგალითად იყო ეს სამამულო ომი თუ სხვა, არამედ მთელი ხალხის გმირება იყო საუკუნეების მანძილზე. ეს გააფეთქეს, კაცო, და დადგეს ეს სიმახინჯე აქა და ახლა ვინ იცის, უხდებათ, მე მგონია დადგენილება იმისა, რომ აქ უნდა აღდგეს ის ძეგლი. ასე ხალხის ბედზე თამაში შეიძლება? მიპასუხეთ, შეიძლება ხალხის ბედზე ასე თამაში? არ შეიძლება. Ну мемориал ახა მე машинаც ვიყავი ამ акციაზე, ერთ-ერთი ორგანიზატორი ვიყავი, როდესაც ეს კმედება, ეს ყოველად გაუგებარი, ეს მე მგონი თქვენც იყავით ახა, ხო, მაშინ ერთ-ერთი ორგანიზატორი ვიყავი და უფრო სიმბოლურია, რომ თარიღი ემთხვევა ამას და მართლაც სამწუხაროა, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ერთ-ერთი ნაბიჯი ვერ გადადგა, რომ რაიმე მსხვერპლი არ მოყოლოდა ამას, ხო, და ესეც სამწუხაროა, რომ აი მსხვერპლის ფონზე მოხდა შენობის ესა და სამწუხაროა ასევე, რომ მეორე მსხვერპლიც მოყვა ამას და მე მართლა მინდა რომ წუხარებით მოვიგონო ის ფაქტი და ესე თავშივე ვიყავ ჩართული პროცესებზე. სამწუხაროდ არ მოხერხდა არც დედის გადარჩენაში და მინდა რომ ჩემი წუხარება გამოვიყო ამ ფაქტის. ვაპროტესტებ ძალადობას იმ შესანიშნავი მემორიალის დანგრევას, იმ დედაშვილის დაღუპვას და ყოველივეს, რაც ძალადობასთან დაკავშირებულია. რაც შეიძლება მოგვარდეს ურთიერთობით, უბრალოებით, სიყვარულით, ის იმას აღარ ჭირდება. არც ტყვია მქვი, აღარც სიხე და აღარც არაფერი.